დაბრუნდით ეთერში იაგო ხუჩა გირჩის ლიდერი არის ჩვენი სტუმარი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის იაგო მინდა რამდენიმე თემაზე ვისაუბროთ რა თქმა უნდა საკადრო ცვლილებები და მოსალოდნელი პოლიტიკური პროცესები და ასევე თქვენ ხართ ხელმომწერი ერთ-ერთი პარტია მწერილისა რომელიც ოპოზიციურმა პარტიებმა გაუგზავნეს ევროსტრუქტურებს ასე ვთქვათ და რომელშიც რაღაცნაირად ხოთ ზეწოლა მოახდინონ რომ გადაარჩინოთ ერთადერთი საკითხი მაინც რომელიც ეგრეთ წოდებული შარლ მიშელის დოკუმენტიდან შემორჩა ხო ეს მოკლედ ასე დავარქვი ამ გრძელ წერილს და ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ არის თუ არა შესაძლებელი ამის გადარჩენა ასევე დაჭერების შესაძლო პროცესები გველის და თქვენი აზრი არის საინტერესო აი ამ თემებზე რაც დავაანონსე მოდით ტიკარაძით დავიწყოთ გუშინ წავიდა მაგრამ დღეს გაერკვა რომ რჩება ასეთი რამეებში რჩება ახალ წლამდე შემთხვევით არ ხდება ხოლმე ასეთი რაღაცები თან პარტიაშიც რჩება თქვენ როგორ გაიგეთ ეს რა მანევრია ვინ მოხსნა ვინდგას ამ ყველაფერს უკან თვითონ წავიდა ბატონ ბიძინასთან შეთანხმებით წავიდა თუ ასე მოდი იმას არ გითხავდათ როს არ დავკარგავ რატომ გადააყენა ღარიბაშულმა მე ვფიქრობ რომ არ გადაუყენებია და არ ვიცი თუ თქვენ საპირისპიროს ფიქრობთ თქვით ვერ გეტყვით მე მინდა ცუდად ვიცნობ ქართული ოცნების შიდა სიტუაციას და იქ რა სტიმულებით რანაირად ხდება გადაწყვეტილების მიღება არ ვიცი საბოლოო ჯამში მაინც გონია რომ ესეთ განსაკუთრებული ხალბატონ მინისტრს არაფერ დაუშავებია, ალბათ საქმე ეხება ამ კორონასთან ბრძოლის ამბავში სიტუაციას, სადაც არ ვიცი ვისი ბრალია ზოგადად. მე მგონია რომ მაინც ეს ყველაფერი უკავშირდება ეგრეთ წოდებულ სამ მუშკეტერზე აყოლას და ამ უპრაგონო შეზღუდვების მიღებას, რომელიც ბოლოსაც დავინახეთ, ძალიან არ მოეწონა. ანუ ამის გამო გაუშვა ტიკარაძემ ღარიბაშულმა? არა, ღარიბაშულმა გაუშვა თუ ვინც გაუშვა, არ ვიცი, რატო წავიდა ტიკარაძე ზოგადად ჯანდაცვის თანამდებობიდან. ჩემი აზრით, თუ რამე შეიძლება უკავშირდებოდეს საჯარო, საჩვენ ვიცით და რაღაც კულუარებში რა ხდება, ეს მე არ ვიცი. ეს ალბათ უკავშირდება მაინც კორონა პოლიტიკას, სადაც ჩემი აზრით ცხადი არის რომ შეზღუდვების პოლიტიკამ ზოგადად არაფერი არ გააკეთა და არაფერი არ იმოქმედა. და ალბათ თუ ამას რაღაცა გაგრძელება ლოგიკური შეიძლება გქონდეს, რაღაც ცვლილება უნდა მოხდეს კორონასთან ბრძოლის ფარგლებში და კარგი იქნება ეს თუ მწვანე პასპორტების და იძულებითი აცრების ეპოქას დავამთავრებთ და ამას დავუკავშირდება. თუმცა ისე არ ვიცი ნამდვილად და შესაბამისად არ მინდა სიღრმეებში შესვლა. ანუ ეს არ არის რაღაცა სამომავლო ცვლილებების ან რაღაცა პროცესის შემადგენელი ნაწილი. ზირთად ისე განიხილება, რომ აი შესაძლოა ღარიბაშვილიც გადადგეს მალე, ივანიშვილმა შეცვალოს მთავრობა და ასე შემდეგ. თქვენ ვერ ხედავთ ამის წინაპირობას? მე ვინაიდან არაფერი არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მინიმუმ არ ვიცით იმ კაცის თავში რა ხდება. შესაბამისად, როგორ შეიძლება რამე გადაჭრით თქვა ანასე ან ისე. ვერც ტიკარაძის წასვლის წინაპირობას ვერ ხედავდი მე ერთი შეხედვით. ხშირად ამბობენ იმას, რომ ღარიბაშვილი წავა და ვერც ამის წინაპირობას ვერ ხედავ, იმიტომ რომ თუ წინაპირობა გინდა ვინმეს გათავისუფლების რამე თანამდებობიდან, დამიჯერე რომ ამის პრობლემა არ მოიძებნება, იმიტომ რომ არ არის ქვეყანაში საქმე ისე, რომ ვინმე ვერ გაათავისუფლო, თუ ვინმეს გათავისუფლება მოგინდება. მაგრამ რა იყო მიზეზი გათავისუფლების და რა შიდა ძროები მიმდინარეობს ქართულ ოცნებაში, მე არ ვიცი. არჩევნები დამთავრებულია და არჩევნების მერე ზოგადად პოლიტიკურ პარტიებში ძროები არის ხოლმე, როგორც წესი და ამის მერე ხდება რაღაც გადაადგილებები, ამიტომ შეიძლება ძალიან ტექნიკური გადაადგილებაც იყოს. კი ბატონო, პოლიტიკური პროცესი საით მიდის ზოგადად თქვენი აზრით ისევ დაეკიდა ჰაერში ეს დაჭერების თემა, უბრალოდ მოახლოვდა ახალი დაჭერების დედლაინი, ასე ვთქვათ, თავდება პროცესი, შესაძლოა ქართულ ოცნებასაც ულარ ეხალისება მაინც და მაინც ახლა, რომ აი ახლა მოუწია ამ არც თუ ისე ხელსაყრელ ვითარებაში, არ ვიცი, შეიძლება უხარია კიდევაც პირიქით, ხაზარაძე ჯაფარიძე, გვარამია, ავტოწერეთელი, აი ესენი მოდის მალე დასასრული ამ საქმეების. როგორ ფიქრობთ, იქნება დაჭერების ახალი ტალღა და პრინციპში ეს საქმეები შეიძლება დროში ასე მოუწია, მაგრამ ზოგადად ოცნებას აქვს თუ არა იმის რესურსი, რომ არ გქონდეს მკაცრი ხელის პოლიტიკა და დემოკრატიისკენ წავიდეს. მე მგონი სხვა რამეშია საერთოდ პრობლემა. ჩემი აზრით, ქართულ ოცნებას უნდა ყურადღების გადატანა რაღაცა სანახაობაზე და არა უნდა ილაპარაკოს კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით და კონკრეტულ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც ამ ქვეყანაში ხალხს აწუხებს. ამიტომ რაღაცნაირად ხომ ჩაწყნარდა ახალ სიტუაცია, მიხეილ სააკაშვილის ისე როგორც ის, თითქოს ახალი არაფერი არ ხდებოდა ისეთი და ამიტომ საჭიროა ახალი გასართობები, რომ ადამიანების ყურადღება მართლა არ გადავიდეს იმაზე, რომ თავრობა არაფერს არ აკეთებს სოციალური პრობლემების მოსაგვარებლად. Ამიტომ ასეთი ტიპის ანახაობები ჩემი აზრით ხშირია და როგორ დამხარდება ეს მე არ ვიცი, მაგრამ ცხადია რომ ამას აქვს ანახაობის დანიშნულება. Რომ ადამიანების ყურადღება გადატანილიყოს არა იმ თემაზე, სადაც ქართულ ოცნებას საერთოდ არაფერი არ აქვს პასუხის გასაცემი. Გუშინ წინ ჩვენ ვიცით, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ველაპარაკებოდით პარლამენტში და უსუსტესი გამოსვლა იყო ფაქტობრივად ნებისმიერ ადამიანს, ვინც თვალს ადევნებდა, მიხვდებოდა, რომ მას არც ერთ კითხვაზე არ ქონდა პასუხი, განსაკუთრებით იმაზე, რატო გვაქვს ინფლაცია ქვეყანაში ისეთი, როგორც კუპონის მერე არ ქონია. Და სანამ გაგრძელდება ეს პროცესი. ამ თემაზე საუბარს ხო ჯობია ისაუბრო, დაიჭერენ თუ არა ხაზარაძეს, დაიჭერენ თუ არა ბატონ წერეთელს, დაიჭერენ თუ არა ბატონ ბადრიჯაფარიძეს ან გვარამიას ასე შემდეგ. ამიტომ ეს ამ თემებთან დაკავშირებით უფრო კომფორტულად გრძნობს ქართული ოცნება თავს. და ნუ წინას ახალწლოთ რა ადამიანებს არ გაახსენდეთ, რომ ფული არ აქვს, ეკონომიკური კრიზისია, კიდევ უფრო გავღარიბდით და ასე შემდეგ. ამისთვის აი ასეთი ტიპის სხვადასხვა თემებს გვთავაზობს ჩემი აზრით. როგორ დამთავრდება ეს პროცესი, მე არ ვიცი. ამას დავინახავთ ალბათ სულ ყველა, მაგრამ ну, რა ვიცი, მე იმედი მინდა გამოვხატო, რომ თლათ ასე არ წავა საქმე, რომ სანახაობისთვის ადამიანის დაჭერა გახდება საჭირო. Თუ დაიჭირეს ეს ადამიანები და დიდი ალბათობა არსებობს, რომ დაიჭირენ. გირჩის პოზიცია, მოკლედ გირჩს აქვს ამ ბოლო დროს კი არა და კარგახანია, რაღაცა შუალედური პოზიცია, ხო? განსხვავებული სხვებისგან, შუალედურიც არ ქვია პრინციპში, იგივე მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, თქვენ სრულად განსხვავებული პოზიცია გაქვთ და თვლით რომ ის ივანიშვილმა შემოიყვანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ეს ერთი პროექტია მაგალითად. ჩვენ გვახსოვს, აი წინა სტუმრებთან ვიხსენებდი, როცა 2019-დან მოყოლებული სულ რაღაც აი შევედით რაღაცნაირ წრეში და ეს დავრბოდით ამ წრეში. იყო შეპირება, გადაგდება, მერე ვიღაცებს დაჭერა, მერე გაცვლა მოლაპარაკებებში პოლიტიკოსების ერთი რაუნდი მეორე რაუნდი, მერვე რაუნდი და ასე შემდეგ. მე ხელმოწერა ამ შალმიშელის დოკუმენტის და მოკლედ აი სასწაული პროცესები გავიარეთ. რაღაცა მიგრძნობს გული, რომ შეიძლება ახლიდან შევიდეთ ამ წრეში. ხა წარმოიდგინეთ გვარამია ციხეში, ავტოწერეთელი ციხეში, ხაზარაძე ციხეში, ბადრიჯაფარიძეს მე მგონი გარეთუპირებენ დატოვებას. ნუ დაუშვათ სამი ადამიანი ციხეში და აქეთ ეს საკონსტიტუციო გაჭედილი სადღაც პარალელურად მიშა ციხეში და აი გეხოცებ მითხარით თქვენი აზრი აი როგორ მე ვერ ვხედავ მე მინდა რომ შვიდათ ვილაპარაკოთ სხვადასხვა თემებზე ვთქვათ რაღაცა ფისკალურ პოლიტიკაზე მონეტარულ პოლიტიკაზე რა ვიცი ფასებზე რა ვიცი ბუნებაზე გადაცემები გავაკეთოთ ხელოვნებაზე ყველაფერზე მინდა მაგრამ ნუ აი გონია რომ შემდეგ ერთ წელს მინიმუმ კიდე რაღაცა ჯოჯოხეთში გავატარებთ თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს ну, გვერდით ვერც თქვენ ვერ დარჩებით, ხო? ამ ყველაფრის გვერდით და მიღმა. სწორედ ამიტომ ხდება ეს ყველაფერი, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი იყოს ამ ყველაფერში ჩართული და ის ხალხი, რომელსაც სხვა თემაზე უნდა ილაპარაკოს, სავალო ჯამში ამ კინკლავებებზე და ჩხუბზე საუბრობდეს. ეს არის ქართული ოცნების ამოცანა. ეს 2019 წლიდან ეს ხდება. და ზოგადად მე არაფრით არ გამორიცხავ, რომ 2022 წელსაც ეს მოხდეს. უბრალოდ ერთის მხრივ ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართული ოპოზიცია გონთ მოეგოს, მაგრამ მაინც არ ეგებიან გონს. პრობლემა მაშინ მდგომარეობს, იმიტომ რომ 2019 წლის მერე ეს რო ხდება, ხო, რაღაცა უნდა შეცვალო შენ სამოქმედო ტაქტიკაში, ოპოზიციამ. და ოპოზიციას რა ეთყობა შეცვლიდეს, რომ რამე სვლიდეს საერთოდ. ჯერაც ქვეყანა ვინმე ადამიანის მოსაზრებაც არ მოეწონება ქოცების მოსყიდულად თulis აბრალებს რაღაც 1000-ნაირ რაღაცებს, ნაცვლად იმისა, რომ ბოლოს და ბოლოს საკუთარში თავში იპოვოს პრობლემა და თქვას, რომ მიხეილ სააკაშვილი აქ ვერ დაბრუნდება ერთპიროვნულად. ის ვერ იქნება ბელადი ლილიპუტებს შორის. რასაც ხშირად მოგვიწოდებენ. სანამ აი ეს ამბავი არ მორჩება, სანამ არ გამოსწორდება ოპოზიცია მართლა და გამოსწორებაში მას გულისხმობ, რასაც ხოცები გულისხმობენ. არამედ იმას, რომ სანამ ის იდეაზე არ დაიწყებს ფიქრს და იმ ადამიანების პატივისცემას ვისაც იდეა გააჩნია, ჩემი აზრით, სულ ესე იქნება ეს ამბავი. ახლა მით უმეტეს ქართული ოცნება მომგებიან პოზიციაშია. ციხეში ის ბატონი მიხეილ სააკაშვილი დრო მასზე არ მუშაობს, ჩემი აზრით, და შესაბამისად უკეთესი დრო არის იმისთვის, რომ აზრზე მოვიდეს ოპოზიცია. ისწავლოს თანასწორი მიხეილ სააკაშვილმა განსაკუთრებით. უნდა ისწავლოს თანასწორი ურთიერთობები ადამიანთან. იმიტომ რომ ის შეჩვეულია, როცა არის ბელადი, თუმცა ყველაფერი შევდომებია. არა, მას მხოლოდ ქვეშევრდომებს ელაპარაკებენ. საერთოდ პატიმარია. მესმის, მაგრამ პატიმარია და ამის მიუხედავად აგიჟებენ. გარეთ გამოდიან მისი მომხრეები და გაიძახიან რომ ის არის რაღაცა ბელადი, ჩვენ ვართ ლილიპუტები და აი ეს სიმფონია ხო იცით რაც არის. ობიექტურობისთვის ვთქვათ რომ ის 1000-ობით და 10000-ობით ადამიანის ლიდერია. ხო და ლიდერია და 1000-ობით კაცი არ გამოდის გარეთ. არ გამოდის გარეთ. ფეხი არ დაუდგამს საქართველოში. ეს ვარ, აი მაგ 1000-ობით ერთგული ხარდამჭერი. ეს მაშინ რატოზის ციხეში ერთგული ხარდამჭერები 500000 კაცი რო გიჭერს ხარს. იქ რო გავიდეს 50000 კაცი ხო გასაგებია რომ იმავე დღეს გაათავისუფლებენ და ვერც ერთი პოლიცია რო ვერ დაიწყოს. გამოვიდა 50000 კაცი, მაგრამ ხო არ ხდება ეს, ანუ მაგას ვიძახი რომ ეს ციხეში ვაქამდე ეს აგიჟებდათ ამ ხალხს, რომ ჩვენ მყავს 300000 მხარდამჭერი, ჩვენ მყავს 500000. ახლა რამდენიც არ უნდა ყავდეთ ციხეში ზიხარ და სხვა ადამიანების ხარდაჭერის გარეშე. შენი რესურსი შეზღუდულია, შენ აგროვებ 200 კაცს. მობილიზების შემთხვევაში 1000 ან 5000. მაგრამ ეს რო პრობლემაა, ყველას ესმის, რატო არ გამოდის ეს ხალხი? იმიტომ რომ არავის არ უნდა ამ ბელადობისკენ უკან მოbrunება. მიხეილ სააკაშვილს დრო ქონდა გამოსწორებისთვის. 9 თვე ქონდა, წელი ქონდა გამოსასწორებლად. Რომ მას უბრალოდ შეეძინა თანამშრომლობის, თანასწორი ურთიერთობების უნარი. დაივიწყებინა რომ ერთ დროს ბელადი იყო, ჩამოსულიყო დედამიწაზე. კოალიციაზე ეთერება დაერჩენ ოპოზიციას, ხო შეიძლება არავის არ ამის ალაპარაკოთ ხან მიხეილ სააკაშვილს შეხვედრა შევთავაზეთ. აი, ჩვენ ხო ამის მე ასე ხა თქვენ გელაპარაკებით და კიდე მომავალში ვიტყვით. აგერა 2 დღის წინ. 2 დღის წინ? კი, არ ვიცი. რომ მაგალითად შერიგებას რო გულისხმობდა. გამომრჩა ეგ და მაშინ შერიგებას რო გულისხმობდა, რას გულისხმობს ამაში ზუსტად? და შესაბამისად წარმოიდგინეთ ოპოზიციის სისუსტე. სინამდვილეში აი მათი ამ უაზრო ტაქტიკის შედეგია. ჩვენ ყველაფერს ვცდილობდით, როდესაც ოპოზიციასთან მეგობრობდით, რომ იდეა ქონოდათ, რომელიმე ისეთი იდეა, რომელიც გამოც ხალხს არ დაეზარებოდა ქუჩაში გამოსვლა. თორემ მიხეილ სააკაშვილს არჩევნებზე კი უჭერენ ხარს, მაგრამ ქუჩაში არ გამოდიან. ეს ფაქტია. და ეს ფაქტი შეიძლება ამდრე კიევიდან არ ჩანდა, მაგრამ მე მგონი საკანში როცა ბევრი დრო გაქვს ტელევიზორს უყურო, მაშინ გეკნება. ადამიანები ქუჩაში სისტემატურად ვერ იდგება, ვერ სადღაც. დაბა რასოდებით რომ ქართული ოცნებას გაუწყინდება, უითურმე რამდენი ხარდამჭერი ყოლია მიშასო და გამოუშვებს თავისით. არ ვიცი, აი ამ ისტორიის გაგრძელებას მე ჯერჯერობით ვერ ხედავ, თქვენ ხედავთ? კი, როგორ არა. სულ ციხიდან გამოშვების 3 გზა არსებობს. მოდი ვიფიქროთ ამ სამიდან რომელი იქნება. პირველი გზა არის, როდესაც მიხეილ სააკაშვილის მომხრები 500000 კაცი გამოდის ქუჩაში, გამოყავთ მიხეილ სააკაშვილს, შეუტევენ ციხეს. 500000 კაცის ქუჩაში გამოსვლა საქართველოში არ გამოდის. 50-ი გამოვიდეს. ეგ ჩათვალეთ, რომ აი რაღაცა კატასტროფა უნდა მოხდეს. არა კატასტროფა, აი თუ მართლა ჯერა ნაცმოძრავების ტელევიზიები, რასაც გვეუბნებიან, რომ პუტინს ყავს დაკუტყოებული მათი ლიდერი ფიზიკურად და ხალხმა რომელიც მას ხარს აძლევს იცის რომ ისინი ქუჩაში გამოვიდნენ პუტინის ტყვეებიდან დაეხსნიან მათ ლიდერს. ერთი გზა არის ეს, ციხეში შევარდნა 15-20%-ით ქუჩაში გამოდის იქ რაღაცა უბედურება ხდება. უბედურების მეტი რა უნდა იყოს პრეზიდენტი ციხეში ზის, ანუ პუტინის ციხეში ზის პრეზიდენტი, ანუ მის რასაც გვეუბნებიან, ეს რომ ჯეროდეს ადამიანებს. მე მაგას ვიძახი ტაქტიკაა შესაძლებელი თქო. ამას ამდენი ხანია ეუბნებიან ადამიანებს, მაგრამ ხო არ ჯერათ და ხო არ გამოდიან. ამიტომ რაღაცა სხვა რამეა მოსაფიქრებელი. ან ამ სხვა რამეს მოიფიქრებ და რაღაც სხვა რამეს იზამ თუ არა და ეს გზა არ გამოდგება. ფიზიკურად არ შეგწევს ზალა, შევარდე ციხეში და გაათავისუფლო. მეორე გზა არის, რაც პატრიარქმა შემოგთავაზა. მონანიება მიტევების გზა. მე ასეთი გზა არის, რაც ბუნებაში ამ წუთას არსებობს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში პატიებაა ეს გზა. სალომე იზამს ამას შეწყალებას დაარქმევა, მას დაარქმევა, მაგრამ პატიებით გამოდის. მესამე გზა არის, როდესაც აცხადებენ შეურაცხადა. სალომე ამბობს, რომ არაო, არავითარ შემთხვევაში. ხო და მოდი მარტოსანო. თუმცა დღეს პრეზიდენტმა თქვა, რომ რაღაცა პლატფორმას შევქმნიო, როგორც საქართველოს ბოდიშ შეგაწყვეტნით პირობას თვე, რომ წამოიწყო წები ინკლუზიურ პროცესს, საუბარს ეროვნული მასშტაბით, რომელშიც ჩაბმული იქნა მთელი საზოგადოება. ამაზეთ მე რეკითხავთ, ბოდიშ გააგრძელეთ გზებს ამ. მეორე გზა იყო შეწყალების გზა და მესამე არის შეურაცხადად გამოცხადება. ადამიანს გამოაცხადებს შეურაცხადად. არა, მე რასაც უყურებ მესიჯებს. არის მაგალითად რომ გააგიჟეს ალევიეს რაღაცა წამალი. დღეს ფსიქიატრი ჩართეს იმათ რა ქვია, სახელმწიფოდამცველმა კონსილიუმში. მე მგონია რომ ეს სტარი გზა არის, მეორე გზა. ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ მეორე გზას. ფსიქიატრი არ გინდათ ეხლა რაღაც სტიგმატიზაცია ფსიქიატრი. მე არ პირიქით ვფასობდი. გიჟად გამოცხადება არ არის აუცილებელი რომ ფსიქიატრიდან გამოსასვლელად. ფსიქიატრი გჭირდება ყველას, ფსიქოლოგიც გჭირდება ადამიანს, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი საჭიროა მით უმეტეს როცა სტრესებს გადაიტანდა. ეს არ არის ქვეყნის დაქცევა, როდესაც საუბრობენ რომ მას აქვს რაღაცა ტიპის პრობლემები, რომელიც უნდა დაიძლიოს. ეს არ ნიშნავს რომ ის მაგრამ გზები რო რაც იყო. არ ვიცი, მაგრამ გზები მეთქი და ამ გზებში მე მეორეს გულშემატკივარი ვარ, სულ ამის თქმა მინდა. მეორეს ხო? მეორე ზოგადად ანუ მონანიება პატიების გზა, რომელიც შემოგთავაზა ეკლესიამ, ჩემი აზრით ყურადღებით არის განსახილველი. მესამე გზა რაც გითხარით, თქვენ შეიძლება ასე არც უშვებთ, არც არაფერი, მაგრამ მე ვგძნობ, როდესაც რაღაცა მოძრაობები იწყება. ჩემი პროფესიული უნარები მაგ ასეთი ძველი შემორჩენილი ჩათვალეთ. პირველი არის შევარდა რევოლუცია. ან სამიდან არის ასარჩევი. სხვა გზა მესამე არ არსებობს, მეოთხე არ არსებობს. მე მეორეს გულშემატკივარი ვარ და თუ მეორე უნდა ნაც მოძრაობას ასევე. Ჩემი აზრით მათ უნდა დაიწყონ მოძრაობები. Მაგალითად პირველი რაც ქართული ოცნება რასაც იძახის ისო რა ქვია არჩევნების შედეგებთან უნდა აღიარო, რომ არჩევნები ვერ მოიგე. Ანუ ან ეს ხომ და დაიწყო რაღაცა ტემპერატურის დათბობა. Მაგრამ შენ თუ ერთის ხრივ გამოდიხარ და ამბობ რომ მე დაგამხობ, მაშინ კი პირველ გზაზე გაქარჩეული ისევ და პირველ გზას უნდა მიაწვე. Პირველი გზის ვისაც ჯერა, კი ბატონო, ნახოთ აგერ ის არის წინარი მომავალი, მაგრამ მე რატომღაც მგონია რომ მეორე გზა მე როგორც ახლა ნეიტრალური დამკვირვებელი ამ პროცესს როგორ შეწყალების გზა. Სალომე ზურაბიშვილის პოზიცია არის რადიკალური, თუმცა ეს არ ნიშნავს რომ არ შეიძლება შეიცვალოს მით უმეტეს, როდესაც ის ამ ბოლო დროს რაღაცნაირად უფრო კომუნიკაციაში ამოდი ასე დავარქმევ საერთაშორისო პარტნიორებთან, როგორც ჩანს მას ეჭიდებიან როგორც ხავს ჩვენი მეგობრები რაღაც სიტუაციებში და აი ახლაც მან თქვა ამ დემოკრატიის ფორუმზე რომ როგორც საქართველოს პრეზიდენტი პირობას უწევს რომ წამოიწყებ ინკლუზიურ პროცესს საუბარს ეროვნული მასშტაბით რომელშიც ჩაბმული იქნება მთელი საზოგადოება რათა მივახციოთ უახლესი ისტორიის საერთო აღქმას დავძლიოთ ტკივილი და წინ წავიდეთ და ეს ვირტუალურ სამიტზე თქვა მან ახლა წარსულმა ცხადყო რომ პოლარიზაციამ პირდაპირი გავლენა იქონია ქვეყნის დემოკრატიულ ინსტიტუტებსა და პროცესებზე. Მოკლედ, ბევრი ისაუბრა მთავრობის ვალდებულებებზეც პრეზიდენტმა და თქვა რომ ამ ვალდებულებების შესრულება რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს, ისინი არასაკმარისი და არასრულყოფილი იქნება თუ არ ვიპოვეთ პოლარიზაციის იძულვილისა და დაყოფის დაძლევის გზას, რომლებმაც დაიპყრო ქვეყანა. Მოკლედ, ვრცელი იყო ეს ტექსტი, ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ წავიკითხავ, თუმცა ის ხოთ შორის მამუკა ხაზარაძე გამოეხმაურა ელენე ხოშტარია გამოეხმაურა და დადებითი გამოხმაურება ქონდა ამ ყველაფერს და იმედია ცარიელი სიტყვები არ არისო ხაზარაძემ თქვა მაგალითად და დიალოგისა თანხმობის საერთო პლატფორმა შექმნისო. Თქვენ როგორ წარმოგიდგენთ პრეზიდენტის როლი უყურეთ? სალომე ზურაბიშვილს არ უნდა რომ აი მიშა შევიწყალე და მორჩა, ანუ ის ამას არ გააკეთებს. Თუმცა სალომე ზურაბიშვილს ალბათ აქვს ამბიცია რომ რაღაცა ტიპის პროცესის ცენტრში იყოს, რომელიც ამ ქვეყანაში სიტუაციას დააწყნარებს. Თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს პროცესი, პოლარიზაციის დაძლევის პროცესი, როგორ წარმოგიდგენიათ? Ზოგი ამნისტიის ინიციატივით გამოდის, არ ვიცი. Ყველანაირი ტექნიკურად თუ ნება არსებობს, ბევრი გზა შეიძლება იყოს, მაგრამ მე მგონია რომ გასაღები მიხეილ სააკაშვილის საკნის ამ შემთხვევაში არის ბიძინა ივანიშვილის ხელში. Და რაღაცნაირად უნდა მოხდეს ისე რომ ან ბიძინა ივანიშვილს უნდა გამოსტაცონ ხელიდან მისმა მომხრეებმა მიშა, ან ბიძინა ივანიშვილმა უნდა აპატიოს. სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. მე როგორ უნდა მოხდეს ეს პროცესები არ ვიცი, მაგრამ სულ ეს ორი გზა არის. ამიტომ რაღაცნაირად ვეცდებოდი რომ აი ამ ორი გზის ფარგლებში ვიყო, ან დაველოდო იმას რომ რა ვიცი, დრო გავა და დრო შეიცვლება და რაღაცა სხვანაირად გვაჩვენებს სიტუაცია, მაგრამ როგითხრათ რომ ახლა იმედი მაქვს რომ პრეზიდენტის ეს ამბავი პრეზიდენტის ინიციატივით სრულად დამთავრდება, მე ცოტა скеპტიკური ვარ ამ ფაქტის მიმართ. სხვაგან გონია პოლარიზაციის დამთავრების გასაღები სად არის თქვენი აზრით? პოლარიზაციის გასაღები არის ჩემი აზრით შერიგებაში. შერიგების იდეაზე. მე არ მნიშვნელობა არ აქვს. ხალხი თავი გაცემის დასაწყისში იყო ჩვენი სტუმარი და შერიგება სინანულიო ესო რაღაცა ინდივიდუალური აქტებიაო და ამას არ ეხებოდა მაგალითად მისი აზრით ეს ინიციატივები რაც იყო ამნისტია სხვა არის რა აი მაგალითად იყოს დათქმა რომ ბოლო 21 წლის მანძილზე თუ ბოლო 30 წლის მანძილზე რაღაცა ტიპის დანაშაულებზე აღარ იქნება სამართლებრივი დევნა არავისზე მაგალითად ჩინოვნიკებზე აი ხვალიდან რომ ხდება დევნა ამნისტია ხვალიდან რომ მაგალითად ხვალ რო ქართული ოცნება ისე ხوار ხელისუფლებაში 2022 წელსო ჩაიდნენ მაგაზეც ამნისტია იქნება? ხო აი არ ვიცი ეს დეტალები არ ვიცი მაგრამ ანუ განახეუძლებელია რას გულისხმობთ აი როგორ უნდა შერიგდეთ მაგალითად თქვენ და ვისთან გაქვთ ყველაზე ცუდი ურთიერთობა მაგალითად მოვიყვანო მაგალითად მინდა მოვიყვანო არა ზოგადად შერიგება ყველასთან შეიძლება და ზურა ჯაფარიძე როგორ შერიგდებით? ანუ შერიგების საჭიროება არის ერთი ამბავი ზოგადად და თუ ადამიანებს შერიგება უნდათ და ამის საჭიროება არსებობს და ჩემი აზრით არ არის ისტორიულ რელევანტური მაგალითი ის ჩემი და ზურა ჯაფარის ურთიერთობა არ ახდენს იმ გავლენას ვისთან დაპირისპირებული ზოგადად არ ახდენს ანუ ჩემი აზრით ამ ხარის მონაწილეებმა განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილმა ამ საქმეს უნდა შეხედოს ალბათ უფრო გლობალურად ზოგადად უფრო გლობალურად მაგალითად რას ნიშნავს ეს? Შეიძლება ბევრი პირადი წყენები გაქვს ვიღაცებთან მაგრამ Ragaz momenci saçiro ikos şerigeba imtaro ravi marto şenziyarali sakmiz o kadar kökana sase çirdebudes. Tunsa memanız konuya tuğule pamistorias. Memanız gönlero kartulü cennet çenzgarışız gavuşuyoruz biz Mikhail Saakashvilis garet. Urot min daru ise gavuşvastro. Es tema damtaurdes. Ano şerigeba damtauru bay mitomin dam prosesistro. Min daru damtaurdes mişa bidzina. Rogurski es kadamen kamuva garet. Damtaurebuli ikos mişazda bidzinas es komplik. Misal varak çemtüs amas. Vinsadro gor gauchos. Ne polis Mikhail Saakashvili akmida debat ezerudis. Rigiti მოქალაქე თავისუფალი ეს ხარდა. თუ მას უშვებენ საზღვარგარეთ ან უკრაინაში ან გერმანიაში სამკურნალოდ ისე რომ შენაკ აღარ ჩამოხვიდე და მე კიდე სულ იმის შიში ექნება ხელისუფლება. Როგორც ვიცი ზადარიან გაუშან უბრალოდ არ აქვს გარანტია რომ ხვალ ისევ რომელიღაც კონტეინერით არ შემოიპარება და არ აღმოცენდება სადმე უფრო ხალხმრავალ ადგილზე უფრო პიკურ მომენტში ვთქვათ ან რაღაცა ეს ხო და აი მაგას კულმინაციურ მომენტში ამის ეშინია ოცნებას ძალიან და რატო ეშინია მე ამჯერა ზოგადად ეს გადაჭარბებულია რომ ოცნებას ეშინია მიხეილ სააკაშვილის უკან დაბრუნების თორე თავიდან არ მოაწყოს რევოლუცია მე ეს არ მგონია მაინც დამაჯერებლად არა არ ვიცი ჩვენ ეშინია თუ არა ანუ ჩვენ არ გვაქვს ამის მტკიცებულება ჩვენ მხოლოდ ვარაუდი შეგვიძლია ვთქვათ ამასთან დაკავშირებით იქნება არც ეშინია და უბრალოდ ასე ერთობიან ჩვენ ეს ხო არ ვიცით ჩვენ ვიცით რომ ეს გართობა როგორიც არ უნდა იყოს ეს ამ ქვეყანას ძალიან აზიანებს მე უბრალოდ მინდა გავიგო და მივხვდე ამ შერიგებაში თუ ამნისტიაში ვინ რა შინაარს დებს როდესაც ამ სიტყვას ამბობენ ახლა მე რო შეურიგდე ხელისუფლებას ვეტყვი რომ კი ბატონო მე შეგირიგდით მაგრამ ნურა მის ხელშია ყველა ბერკეტი პროკურატურა სუსი სასამართლო რა ვიცი სასამართლო პროცესი აღარ მომიგია მიშას დროს უფრო ვიგებდით ჩვენ მაგალითად სასამართლო პროცესებს ვიდრე ამ ხელისუფლების დროს აი ჩვენს ტელევიზიურ დავებზე გეუბნებით ხო ანუ აღარც მომიგია საერთოდ და აუხარ შემირიგდი და გეხოცები აი ბეკაურს რამე უთხარი რომ ესეც არანორმალური აღარ იყოს თუ აი როგორ უნდა შევრიგდე მე შევრიგდები მაგრამ ის რას იზამს იგივე აი ოპოზიციაზე რო გადავიტანოთ ხო? მოდი შეურიგდე, ბეკაურს შეურიგდე, მე მაგალითად ჩემ პატარა ბეკაურს თავიდან, ჩემი აზრით ბეკაურის მაგალითად მთელი მედია თქვენ რო იყოთ ყოფილიყავით კონცენტრირებული, თავიდან როცა ეს ბეკაურის სამსახური შეიქმნა საერთოდ იმაზე რომ ეს სამსახური არ უნდა არსებობდეს და ჩვენ მედიას არ დაგვაკონტროლებს და არა არსებობს და არა არსებობს არა თქვენ მედია საშუალებებით ზოგადად შეიძლება თქვენ პირადად არა, მაგრამ ზოგადად მედია საშუალებები მიდრეკილი არიან რომ კარგი ადამიანი მოხდეს, მათიანი ისეთი რომელსაც გაუგებს და ასე შემდეგ და იქ ისა სამსახური მაგისტვის არ არის შექმნილი. იმ სამსახურის მიზანი სხვა არის. და უბრალოდ ეს უნდა გავიაზროთ. ის სამსახურები მსოფლიოს პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში არსებობს და აბსოლუტურად სხვა ფუნქციით და აბსოლუტურად სხვა გაგებით და ასეთი მავნებელი არ სადაა. აი სანამ ხარს დაუჭერთ ბექაურის სამსახურის არსებობას, ის უნდა არსებობდეს. რომ მაგალითად მედია მენეჯერებმაც მათ შორის ჭკუა ისწავლონ რომ არ შეიძლება მაგასეთი სამსახურების ხარდაჭერა. სამსახურები იმიტომ კი არ არსებობს რომ სიუჟეტები უკონტროლოს და ის ყველგან მაგით სამსახურები არსებობს იმის რომ უყურეთ როცა სიხშირე ასეთ სამსახურები არსებობს მაგრამ მაგალითად თქვენ რომ სად არის სიხშირე და აქ პრობლემა ახლა ტაქსის თქვენ გონიათ რომ მარტო ტელევიზიებს არ თქვა თქვენ გაქვთ ტაქსის კომპანია რომელსაც ჭირდება რაღაც სიხშირე რაციების ადრე უფრო იყო ეხლა ნაკლებად გადავუგებთ მაგრამ უამრავი სიხშირეები არსებობს გაიცემა ამ ქვეყანაში სხვადასხვა ოპტიკური კაბელები და იქ მთელი დასარეგულირებელია თუნდაც ურთიერთობები ამ სუბიექტებში ქართული მედიის გამოხატვის თავისუფლების მასშტაბიდან თუ იმჟელე ბეკავს უარ ეკითხება ჩვენი სიუჟეტები მან სხვა რაღაცები უნდა არეგულიროს სიხშირე ერთმანეთს რო არ დაედოს ეს სიხშირე ვინმეს რომ ამერ გაუფუჭოს ტექნიკური პარამეტრები რო სწორად აი ესენი უნდა არის ბეკაურის საქმე ბეკაურის არ არის ბეკაური არის ცენზორი რომელიც ხო და მაგას ვამბობ არა რომელიც თქვენი კურთავით არის ცენზორი თქვენ აღიარებთ მის ლეგიტიმაციას თქვენ მას რო აი წარმოიდგინეთ ამდენ მედია საშუალებას მართლა რომ ბეკაურის ლეგიტიმაციას აღარ ყოფილა საშუალო ნუ ხა აღიარებთ რა ფაქტია რომ იქ ებძვიან კონკრეტულ თანამდებობას იმ ადგილას სხვა კაცი იყოს და არავის არ უბძოლია რომ ეს საერთოდ არ გჭირდება თქვენც იძახით რომ გჭირდებაო და ნუ ხა ქვეყანაში მედიის თავისუფლება არსებობს. თქვენი ბძოლეთ, ყველაფრისთვის მე ვერ ვიბძოლებ. მოდი გადავიდეთ ახლა. მე მაგალითად მოვიყვანე. ხა მე ვიშეურიგდეთ თქო. აი თქვენ ვის უნდა შეურიგდეთ მაგალითად თქო რომ გავიმერ. ანუ შერიგებაში რა იდეას დებთ? ან თქვენ ან ვინმეს ვისი თვალით შეხედავთ ამას. შერიგების იდეაში შორეცა პირველად სექტემბერში ამაზე გაზაფხულზე ვაპარაკობდით, ამბობდით რომ კონკრეტულად ორი ადამიანის მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის შერიგება მინდა. კი, ამას ვამბობდით, ორი თვეს ამას ვიმეორებდით. ამაზე გვეძახდნენ კოცი ასე შემდეგ რაღაცა უშველი სიტყვები გვანძღავდნენ ფაქტობრივად შეუძლებელი რაღაცა მარსი და ასე შემდეგ. აგერ ძალიან მარტივად დადგა სიტუაცია. Patriarchმა თქვა მონანიების და შედგების აუცილებლობის შესახებ. არა, ციტირებ უფრო მნიშვნელოვანია ვინ თქვა ამ შემთხვევაში. ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო მართლა, რომ გამოვიდა პატრიარქი ჩვეულებრივ ერთად ხადაგებაზე თქვა მონანიების და შედგების აუცილებლობაზე, რომ სინანულის გარეშე რაღაცები არ ხდება. ახლა ეს შემთხვევით ერთი უნდა ვიგულისხმოთ, რომ შემთხვევით თქვა, მე არ მგონია ეს ადამიანის რომ შემთხვევით რამეს ლაპარაკობდეს და მეორე ამ საქმეს და რამე კავშირში, სადაც საუბრობენ რომ აუცილებელია რაღაცაზე მონანიება. Presidenti საუბრობს შერიგებაზე. ხო, არც ერთის არ დაუკონკრეტებია, მაგრამ მე ხო არა ვარ ადრესატი, პირველი, რომელიც ამას დააკონკრეტებს. მე მგონია, რომ მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილიდან ქართული ოცნება და ნაციონალ-მოძრაობა უნდა შერიგდეს. მაგრამ მე ამას, მეც ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ არაფერი ამ ხალხმა ჩხუბის გარდა არ იცის. It's წარმოგვიდგენია მთელი მედია ინფრასტრუქტურები ორივე მხრიდან აწყობილია ფაქტობრივად და მილიონები ისხმება ამაში, ერთმანეთის ლანძღვაზე, შეურაცხყოფის მიყენებაზე და ბრძოლაზე. უცბად გამოდიხარ ინიციატივით, რომ ესენი უნდა შერიგდნენ. მე რა აკეთონ, რომ შეგდებიან. Გესმით, ამაშია საქმე. და ეს არის გადასალახი, თორე ჩემი აზრით, შერიგების იდეა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იდეა და ძალიან კარგია, რომ ისევ დაბრუნდა პოლიტიკურ დღესწესრიგში. როგორ განხორციელდება ეს? რას ნიშნავს შერიგება? რას ნიშნავს მონანიება? ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის. მონანიებაზე მე როგორ ვილაპარაკო პატრიარქზე უკეთესად. შერიგებაზე მე როგორ უნდა ვილაპარაკო მიშაზე და ბიძინაზე უკეთესად. მაგრამ აუცილებელია ამას წაგებია, მაგრამ აი შერიგებაზე ვლაპარაკობთ და ამ დროს ოპოზიციურ პარტიები მიმართავთ ევროპული საბჭოს პრეზიდენტს, ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის უმაღლეს წარმომადგენელს ჯოზეფ ბარელის, ევროკომისარს სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ოლივერ ვარჰელს. ანუ ამ სტრუქტურებს მიმართავთ, რომ ოცნებასო, როგორმე საკონსტიტუციო ცვლილებებს რო შეგვერდა ბარიერის დაწევას, ის დათმოვინეთო. აი რა შეწინააღმდეგება ეს ერთმანეთს? არა, არაფერში არ ეწინააღმდეგება, მაგრამ ვის ურიგდებით, რომელმაც ყველა გადააგდო აბსოლუტურად ერთი პირობა დარჩა შესასრულებელი და იმაზეც გეუბნებათ, რომ თუ ჭკვიანად მოიქცევით, მოგცეთ. მე არ ვურიგდები, მე რა შუაშია ამ შერიგებასთან. მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ შერიგება არის აუცილებელიო. თქვენ მეკითხებით, რა მიგაჩნიათ ასეთ პირობათო? გეუბნებით, რომ შერიგებაზე ჩვენ საუბრობდით. მაშინ სხვა სიტუაცია იყო, მაშინ ერთი მხარე ციხეში არიჯდა, თანასწორად ორივე გარეთ იყო. დღეს ერთი ციხეშია, რაც სიტუაციას ცვლის, გამოდის პატრიარქი და საუბრობს, როგორც გითხარით, მონანიებაზე, გამოდის მიხეილ სააკაშვილთან ღილები შედიან და საუბრობენ, რომ ის ეზიარა 7 გზეს, ზეთი იწყო და ასე შემდეგ. აქედან საუბრობთ, რომ მიხეილ სააკაშვილსაც უნდა შერიგება და მე რატომ უნდა ვიცოდე რა არის ეს პირობა? კი ბატონო, და ბოლოს კითხავთ საკონსტიტუციო ცვლილებაზე, რომელიც თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი გირჩისთვის და მეორე სხვა პარტიისთვისაც, მაგრამ თქვენ სულ ამას უსვავდით ხას. მაშინაც, როცა ეს დოკუმენტი მუშავდებოდა, რამე შანსი დარჩა, რომ ოცნება მიიღოს ეს საკონსტიტუციო ცვლილება და ბარიერი დაწიოს უბრალოდ. ჩემი აზრით, ოცნება ცოტა ხანში მიხვდება, რომ ბარიერის დაწევა მას აწყობს და აქედან გამომდინარე თვითონ აწყობს. ბარიერის დაწევაზე ალბათ საბოლოო ჯამში წავა. ახლა ამ წუთასაც ხედავთ, რა სიტუაციაც არის. ჩემი აზრით, ხედავთ იმას, რომ ორივე მხარე ცდილობს რაღაცნაირად ეს ერთმანეთს გადააბრალოს, ამის ჩაშლა. ამ პირველი მოსმენის წინ მაშინ ნაციონალ-მოძრაობა ამბობდა, რომ თუ რამე შეიცვლებოდა ამ იმაში, მათ შორის ამოქმედების დრო, რომ 2024 წლამდე თუ არ ამოქმედდებოდა ეს, მაშინ ისინი ხარს არ დაუჭერდნენ, მაგრამ 2024 წლიდან თუ უბრალოდ თუ ხვალიდანვე ამოქმედდებოდა, ხარს დაუჭერდნენ, თუ მხოლოდ 2024 წლიდან ხარს არ დაუჭერდნენ. ქართული ოცნება გამოვიდა და რა თქვა, რომ ჩვენთვისო ეს კანონპროექტი მიუღებელია, იმიტომ რომ ეს არ უნდა ამოქმედდესო 2024 წლამდეო. რაზეც ის მათ იციან, რომ ნაციონალ-მოძრაობის პოზიცია იციან, რომ მათ შეიძლება ჩაშალონ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები და დააბრალონ ოპოზიციას. ხელისუფლებას ეს უნდა. ნაციონალ-მოძრაობას რა უნდა, ჩვენ ამ წუთას არ ვიცით. მაგრამ ფაქტია, რომ ამ ორ პარტიას ამ წუთის მოცემულობით აწყობს 5%-იანი ბარიერი და ისინი სპეკულირებენ ამაზე სხვა ოპოზიციურ პარტიებთან. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვბეზრდა ეს ყველაფერი. და აღარ ვლაპარაკობთ ამ თემასთან დაკავშირებით. არანაირი დისკუსია არ შეგვიძლია. ვთქვით, რომ აზრი გაიგოთ, ოცნების პოზიცია გაიგოთ, აღარცხოვოთ, დააჩქაროთ, შუამავალი გამოხვიდეთ, არა, მორჩა. არა, ჩვენთვის ეს თემა დახურულია. შევავწევთ ხმას მივცემთ და გამოვალთ. თუ 2%-ამდე დაწევენ ბარიერს. საუბარი იყო 3-ზე, 4-ზე, არც ერთს არ დაუჭერთ ხარს, რაც იყო შეთანხმებაში. 3 რო შევიდეს, არ მივცემთ ხმას კენჭისყრაზე. არა, არ დაუჭერთ ხარს. ან შეიძლება ჩავარდეს. Some ჩავარდება ჩემი აზრით და უნდა ჩავარდეს კიდეც. Შესაბამისად, იქ იყო 0-დან 2%-ამდე, ჩვენ ვიცავთ პატიოსთან ჩვენს პირობას 0-დან 2%-ამდე ხარს დაუჭერთ და მოვუწოდებთ ნაციონალურ მოძრაობას, რომ დაანებონ თავი ვადამდელ არჩევნებზე საუბარს, იმიტომ რომ აღარ არსებობს ამის საფუძველი, მათ არ აქვთ ამის მორალური არგუმენტი, რაზეც შეიძლება ეს მოთხოვნა დაშენებულიყო და ქართულ ოცნებას მოვუწოდებთ, რომ თავი დაანებონ ამ შარმაშელის დოკუმენტის ამ პუნქტის ჩაშლაზე, ასე ქვია Challenge, I wrote that. Two hundred million, two hundred million. Magnam, when dross amad zar daokargaut, dross daokargaut. Imam zaro, when Khardan Chelebs, thod dakhalevar rabari. Vitsaron daikos. Parliament is shegushanim. Daro chemi azrit haramin, when zemeta tik mukhadras harim sakhulebs. Didi madloga gatsem ashmanat ulobitsi siaga khuchei qocheni stumari gadal shemdak stumarta nakodagem shudobebit reklamis kachis gareshe gadavdivar